მოგესალმებით, აი დაგიბრუნდით და დღეს ზარები შემოვა აუცილებლად და თან ვისაუბროთ უბრალოდ ადამიანებს, აი უბრალო ადამიანებს რა აწუხებთ, როგორ შეიძლება, რომ აი თქვენ როგორ ხედავთ ჩვენი ცხოვრების წესსაც, თუნდაც აი ამ მძიმე ყოფასთან შეგუებას, ის რასაც ბოროტი გვიმზადებს ძალიან ცუდად და ძალიან ბევრ მახეს გვთავაზობს, ხო? თუ შეიძლება რომ აი ეს როგორ უნდა გადავიტანოთ ერთმანეთს თუ დაუდგებით გვერდში რაღაცნაირად და რა არის ადამიანისათვის მთავარი სტიმული და რა უნდა იყოს. ძალიან მაინტერესებს მეც აი ზარები რო შემოვა აუცილებლად უპასუხებ და თან კიდე თქვენგანაც მინდა ძალიან ბევრი დარიგება, რომ რაღაცნაირად ერთმანეთი გავამხნეოთ, რომ როგორ გადავიტანოთ აუცილებლად რთულდება ეს ცხოვრება წეღან მოძღვარმაც აღნიშნა, რომ აუცილებლად იქნება ამაზე უფრო რთული პერიოდიც იქნება რაღაცნაირად და აი ამ ყველაფერს ხო იმ სულიერ ბრძოლებს ჩვენსას როგორ უნდა გავუძლოთ რაღაცნაირად შევეცადოთ, რომ აქ ჩამოვყალიბდეთ, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ერთმანეთის ვართ გაჩენილი და ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ. ან რა არის ადამიანის მთავარი მტერი? ხო, რაღაცნაირად ან თუ რაღაცა საქმეზე მიდგება, ყველა მტრობას თუ გადავდებთ გვერდით და თუ დაუდგებით ერთმანეთს და ქრისტიანობაც ეგ არის, რომ აი სიტყვაზე ჩვენ რო გვყავს ვიღაცა მტერი, ხო, რო რაღაცა და იმ ადამიანს გაუჭირდეს ან მოგადგეს სახლში, ხო, სინამდვილეში შეიძლება მტერი, შეიძლება კი არა, მტერი აღარც უნდა იყოს, იმიტომ რომ შენ იმ გაჭირვებაში უნდა დაუდგე გვერდში. აი რა უფრო მთავარი არის რა, ხანდახან ხშირად ხდება ხოლმე რაღაც უბრალო რაღაცის გამო იმ მთავარს არ ითვალისწინებ და აი ჩვენ როგორ უნდა შევეცადოთ, რომ ხანდახან არის, რომ რაღაცა არის მთავარი, რის გამოც აი ყველაფერი გვერდზე უნდა გადადო რა. აი მაგალითად აი შეიძლება ადამიანთან არ იყო კარგად მთელი ცხოვრება შენი მოწინააღმდეგე იყოს, მაგრამ როცა მაგალითად რაღაცა სიკვდილთან ასოცირდება, ან რაღაცა იქ ყველაფერი მერე შემდგომ უფასურდება და მიდიხარ და შენც უნდა გაიზიარო, ეს არის ადამიანური მოვალეობა და ქრისტიანული და აი თქვენ რას თვლით მთავარ მოვალეობად ჩვენსას, აი რა დაგვავალა ღმერთმა და როგორ უნდა გავუძლოთ ამ იმას, იმიტომ რომ ეს შემოტევებები პირადი ეგოიზმის იქნება, რის გამოც ბევრ ადამიანს დავკარგავთ, ბევრ ადამიანთან პრობლემა შეგვექნება, ბევრი გახდება უცხო, რომელიც იყო ნაცნობი, ხო? და ძალიან ახლო, ხო, რამდენი არის ხა თქვენ გულში ჩაიხედეთ, რომ ვის გარეშეც გეგონათ, რომ საერთოდ ვერ ძლებდით და დღეს თქვენთვის საერთოდ უცხო არის ის ადამიანი კი არა, არც იცით სად არის, ხო? აი ამ შემთხვევაში აი რატო უცხოვდება ადამიანი მეორე ადამიანისაგან, რა არის ამით დაშვებული, ან თუ უნდა გაუცხოვდეს? აი ამ თემასთან დაკავშირებით თუ დარეკავთ ხოლმე, ვისაუბროთ და ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე ჩვენ ცხოვრებაში ანალოგიური რაღაცეები, ან რის გამო შეიძლება მე მაგალითად ადამიანის დაკარგვას სულ ვერ ვიდები ხოლმე, მაგრამ ხანდახან არის ხოლმე, რომ აი შეიძლება რაღაცა გამოსავალი აღარ იყოს და უბრალოდ აი თუ შეიძლება ამის დაშვება, ხო? ხანდახან შენ რაც არ უნდა ეცადო, უბრალოდ შეიძლება ვერ დაიჭირო ადამიანი და მაინტერესებს ძალიან თქვენგანაც აი ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ადამიანები როგორ ვართ, იცით, რომ რაღაცნაირად თავიდან ემოციებზე ვართ დაყრდნობილი და ემოციური ხალხი ვარ და თავიდან ყველაფერს ცუდსაც გავათეთრებთ, შავსაც გავათეთრებთ, გავაკარგებთ რაღაცა, მაგრამ შემდგომ რაღაც დრო გადის და ეს ყველაფერი, რასაც ვაფასებდით, უფასურდება. რაღაც მეორე ხარისხოვანი ხდება, ის რასაც ოცნებობდი, შეიძლება რო აგიხდეს, ხო? უცბად შენთვის გაუფასურდა და ცოტა ხანში შენთვის არაფერი არ იყოს და ამ დროს როდესღაც შენთვის შეიძლება მთავარი მიზანი და ოცნება იყო, ხო, ეს ნებისმიერი რამ, ხო? და ადამიანიც, ხო, სიტყვაზე ზარი არის ეთერში, გისმენთ? მოგესალმებით. ალო. გისმენთ? მე მაწუხებს ტოტალიზატორები, კაზინოები და ამის ბარები და ნარკომანია. მართალი ბრძანდებით. ძალიან დიდი პრობლემა. და აუცილებელი სასტუმრო პირები. გენაცვალეთ. დიდი მადლობა. აი ნახეთ ეხა აი ადამიანმა რა წამოწია, რომ როგორი ის არის, რომ აი ეს ყველაფერი, ეს საცდურები ადამიანს ამდენად აშორებს ღმერთს, ხო? როგორი ის არის, რომ წარმოგიდგენ შენ დაიბადე ცხონებისათვის, იმისათვის დაიბადე რაღაცა და რამდენი ადამიანი, რამდენ ოჯახს ამწარებს, რამდენ ადამიანს უკვე მეორე ხარისხოვნად თვლის, იმიტომ რომ მისთვის მთავარი არის, რომ ან ნარკოტიკი, ან ტოტალიზატორი, ან რაღაც გარკვეული რაღაც ესეთი დამოკიდებულება რაღაცისადმი, ხო? აი რა უნდა იყოს მთავარი ჩვენთვის მთავარი უნდა იყოს ადამიანი და არა ჩვენი პირადი რაღაცა ეგოიზმი, რომლითაც გადართულნი ვართ. აი ამიტომ უნდა ვიყოთ სულიერად ძალიან მხნედ, რომ ეს ყველაფერი ამ გამოწვევებს გავუძლოთ. ზარი არის კიდე ეთერში, გისმენთ? ალო. გისმენთ? გამარჯობათ, გიორგი. მოგესალმებით. ძალიან მიყვარხართ. <laughs> მინდა რომ დიდი მადლობა. თქვენს მშობლებს მოუხადო მადლობა, რომ ასეთი საამაყო შვილი გაგაჩინათ. საქართველოს საამაყო შვილი. ძალიან დიდი მადლობა, თუმცა ისინი ესე არ თვლიან და მადლობა. ადრე დაგირეკეთ და არც მე, დიახ. მაშინ მკითხეთ თქვენ, რომ რახან ყველა მღვდელი, ჩემ მოწვეულ მღვდელი ყველა მოხვდნენ, ხო? დიახ. მე გითხრათ, რომ ყველა მომწონს მეთქი და დიახ. ეხლა დავფიქრდი და ეხლა ყავდათ მღვდელი მომცროტანის მამა პეტრე ძინძიბაძე. ხო და პირად გასხვეტილი ვუსმენ ამ კაცს პირდამებული ან სადღაც დახლაც მინდა და ცოტა საერთოდ დავბივარ ხოლმე ტელევიზორი. ან თქვენი გადაცემის დროს არა, აი სხვა გადაცემები ვარ, სულ დავბივარ. შემოგევლენთ. ვუყურებ ხოლმე და დიდი მადლობა. ამ მღვდელს ვერ გავეგი რა, აი ყურებდაწქვეტილი ვუსმენდი და ვინ არის, ვერ გავეგი, სად მოღვაწეობს, რომ მივივიდე და ჩავეხუტო, რა საყვარელია. ეს გახლავთ, კი, ეს გახლავთ არქიმანდრიტი პეტრე ძინძიბაძე, რომელიც იყო მამა ზაქარია ძინძიბაძე, დიდი ხნის მღვდელია, იყო პატრიარქის დივანის ერთ-ერთი ადრე ძალიან მეასე მღვდელია საქართველოში, ძალიან საყვარელი კაცია, რომელიც ლურჯ მონასტერში მოღვაწეობდა და ბევრ ტაძრებში მოღვაწეობდა და ეხლა რამოდენიმე ტაძარში ჩამოდის, ისე თავის ისა აქვს, პატარა მონასტერი. უცხოეთში არ არის? არა, უცხოეთში არ არის, აქ არის, უბრალოდ თბილისიდან მოშორებით ცხოვრობს, ახანც ბერია და მაგიტო, მაგრამ აუცილებლად შევეცდები, რომ დაგაკავშიროთ. ბერი არის, დიახ, მღვდელი არის, ოღონდ არქიმანდრიტი არის, დიახ. სასულიერო პირია, ჩვეულებრივ, უბრალოდ თეთრ სამღვდელოებას არ მიეკუთვნება. ესე იგი, რახან თბილისელი ვარ, არ ვნახავ? არა, როგორ არ ნახავთ? აუცილებლად ნახავთ. აი შემდეგში რომ მოვიწვევ, აუცილებლად მე გამოვაცხადებინებ სად არის ხოლმე, რომ აუცილებლად იხილოთ. უღრმესი მადლობა. ხო, არა, მინდა რომ მივიდე და ჩავეხუტო. კი, ძალიან ესე მიყვარდა. ე მართლა ძალიან საყვარელია. დიდი მადლობა გიორგი. უღრმესი მადლობა, წარმატება, უღრმესი მადლობა რა, აი როგორი არის რომ ადამიანი, აი როგორ უნდა შევიყვაროთ ერთმანეთი, რომ აი ესე არის, რომ რაღაცნაირად აი განა რა დაგვრჩენია, ხო, რა ცოტა ხნით მოვდივართ, ხო, რომ ერთმანეთს გავუწიოთ ანგარიში, მივიღოთ ისეთები, როგორებიც არიან, ხო, თუ ადამიანები ეხლა, აი წარმოიდგინეთ ეხლა ღმერთმა დაგვავალა, რომ შეიძლება ღვთისგმობელი იყოს ადამიანი და მასაც უნდა მოუაროთ, ისიც უნდა მოვაბრუნოთ, მოbrunება რა არის? რომ ადამიანის მოbrunება, რომ თუ გინდა ეგეთიც რო არის, აი ეგეთის მოbrunება არის მთავარი. და ეგ არის, რომ რაღაცნაირად უნდა შეაგნებინო, რომ რატო გაბრაზდი, რატო მოხდა შენი და შენი დაპირისპირება ზეცასთან სიტყვაზე და რატო ისა და აი ესე ღმერთმა დაგვავალა ერთმანეთის სიყვარული. წარმოიდგინე, ბოლო უკანასკნელი ადამიანის სიყვარულიც კი დაგვავალა, წარმოიდგინე და ჩვენ როგორ არ ვუფრთხილდებით უკანასკნელ და ვიღაც ადამიანს კი არა, ოჯახის წევრებსაც არ ვუფრთხილდებით. ხან ხშირ შემთხვევაში ზარი არის კიდე ეთერში, გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობათ. თქვენ ხო გიორგი ხიათ? დიახ. ხო რა. თქვენ გათიშეთ არ ისმის, კარგად. ეხლა ვიცი რომ ასე დამოკიდებულების საკითხებზე კარგად არ ისმის და მაგიტომ ისა რა ქვია, ყური ამეჭრა რაღაცნაირად და კი, ისა რა ქვია, კი ვთქვი, მაგრამ რო ტელევიზორთან და იმასთან ახლოს რო ხართ, მე უბრალოდ ზარი არის კიდე, გისმენთ? აი არ ისმის სამწუხაროდ. არ მინდა რომ ესე მოვწყდეთ რაღაცნაირად. დიდი მადლობა მინდა რომ მართლა გადავუხადო ამ ტელევიზიას, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრს აკეთებს იმისათვის, რომ აი ესე ადამიანებთან კონტაქტი იყოს და თან რელიგიურ თემებზე და იმაზე, აი სასულიერო პირებთან რომ ამახვილებს აი ამ ხაზზე ყურადღებას, უღრმესი მადლობა. ილია განსაკუთრებით რაღაც საოცრებებს აკეთებს ხოლმე, როცა ის არის სასულიერო პირები რომ მოდიან, სულ ყოველთვის ჩემი პროდიუსერი არის ილია ჩაჩიბაია და დიდი მადლობა და ყველას, საერთოდ ამ ყველა თანამშრომლებს იმას, ვინც ზემოთ არიან, წარმოიდგინეთ, ჩემ დღეს არის დაბადებული ის ადამიანი, ვისაც მიყავს ეხლა გაყავს ეთერი, ჩვენი როგორია, ხო? ერთ-ერთი, ნუ რამოდენიმე არიან, ჩვეულებრივი ხალხი. გისმენთ? გამარჯობა გიორგი. გამარჯობათ. გაიხარე კახაბა. მერთმა სიხარული მოგცე, ჩვენაი ადამიანი ხარ, მერთმა ამბობ. დიდი მადლობა. თუ სიყვარული არ იქნება ერთმანეთს, შენ არაფერი არ გვეცელება. ერთმანეთი გვიყვარდეს მთავარი ეგ. მე რა რომ შენაირი ადამიანები, რომ აი გიჯერებთ და რა იმისი რომ კაი ადამიანი ხარ ეგ. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ რა ქვიათ? კახა ვარ, კახა. შემოგევლეთ თქვენ დიდხანს იცოცხლეთ და გაიხარეთ ძალიან სიხარული მოგვცე. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა, იმდენი, აი წარმოიდგინეთ ხა იმდენი ადამიანი არის, რომელიც აი პატიმრები, განსაკუთრებით ისინი, აი სულ ეხა აი წეღანაც ადამიანი მწერდა მარტყოფიდან, არაჩვეულებრივი ჩემი მეგობარი, ვინც შემძინა ამ გადაცემამაც და ამ სამყარომ, ეხა როგორ შეიძლება რომ ეს ადამიანები დავკარგო, ხო? და აი ამიტომ აუცილებლად გავუფრთხილდეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ რაღაცა დრო მოვა, რომ შეიძლება ერთმანეთი ვეღარ ვნახოთ საერთოდ, წარმოიდგინეთ და ისიც სანატრელი გაგვიხდეს, რომ აი რამდენ ადამიანზე ვნანობთ მაგალითად, რომ აუ ნეტა ყოფილიყო, აი რას ვერჩოდი რაღაცა და აი ამიტომ არის სიფრთხილე არის, იმიტომ რომ ბოროტს არ უხარია ჩვენი ერთად და კარგად ყოფნა და ამ ყველაფერს უშლის ხელს და სულ ცდილობს, რომ აი ეს მეგობრობა იქნება თუ რაც იქნება, ჩაშალოს ადამიანებს შორისო, იმიტომ რომ ჩვენ თუ კარგად ვიქნებით ერთმანეთს დავეხმარებით და ამოვიყვანთ და ბოროტს კიდე უნდა რომ დამხმარეს გარეშე დაგვტოვოს და ამიტომ არის რომ ერთმანეთს გვანდურებს და გადაგკიდებს რაღაცა იშვიათი რაღაცა მატერიალურის ან რაღაცის გამო, ან იდეების გამო, ან რაღაცა და ამ დროს წარმოიდგინეთ, ჩვენ რო დაგვიმარტოვებს ჯერ ამ ადამიანებთან ერთად როგორი რთულია, ხო? მაინც ბოროტის გამკლავება, ხო? და მარტო რა ძნელი იქნება და აი ამიტომ შევინარჩუნოთ ერთმანეთი, ჩვენ ერთმანეთის ტვირთათაც რო ვიყოთ, ხო? ვიტვირთოთ უნდა ერთმანეთი, ესეთია წესი, რომ ჩვენ ერთმანეთისთვის გავჩით, არავინ ისე არ გაჩენილა ჩვენს ირგვლივ რა. ყველა გაჩნდა იმისათვის, რომ ერთმანეთს დაუდგეთ, ერთი ეპოქა შევქმნათ და ერთად გავიხაროთ. წარმოიდგინეთ რა, ეხა აი სხვას რა ველაპარაკოთ, როცა ადამიანს გაიკითხავ და პატარა სამეზობლო არის და იმ სამეზობლოშიც რაღაცა პრობლემებს ქმნის სიტყვაზე და რამდენჯერ გამიკითხია და ისე მწყენია ხოლმე ადამიანზე, რომ აუ მოიცა რა ეს, აი იქ ერთი რაღაცა ხმაური იყო, იქ რეკავს, აი ამას გვიქმნის პრობლემას, იმას არ შეიძლება ესე რაღაცნაირად დაუდგეთ ერთმანეთს. ზარი არის ეთერში. გისმენთ? საღამო მშვიდობისა. გამარჯობათ. პირველად ვრეკავ თქვენს ეთერში რა და დიდი ხანი არ არის რაც უყურებ, პრინციპში როგორ არის ერთი ორი წელი იქნება პრინციპში რა და იმის თქვა მინდა რომ ველოდები რა ამ გადაცემას ბოლო პერიოდში რაღაცნაირად რა, როგორ ვთქვა, სულ სხვა აურაში, აი ამ ალექსანდრე რო საუბრობს და ამა გიორგი ჭეჩელვა საუბრობს, მაგრამ არ მგონია რომ ოდნავ უკეთესი ვხდები რამდენიმე წუთით მაინც რა და აი ძალიან დიდი და დადებითი აურა შემოგვაქვს და რა ვიცი, უღრმესი მადლობა. ძალიან გამიხარდება ყოველთვის მე მამაენის სიხარულისას თუ მოიგებ. აუცილებლად, სხვათა შორის ჩემი ეთერი მისთვის მე ბევრჯერ მყოლია, მისთვის ყოველთვის ღია ეხა მამა ელისი არის, რაღაც საოცრება არის, ჩემი მამა ალექსანდრე ბოლქვაძეც ხო რა ვიცი, აი ეგენი არიან ჩემი მშობლები არიან, ჩათვალეთ და მამა გიორგი ჩაჩავაც, არაჩვეულებრივი ადამიანები, მაგრამ მამა ელისი ეს თვითონ ჯანმრთელობიდან გამომდინარე ერთ საათს ვერ იმაშვება ხოლმე. ვერ უძლებო მეო ესე იმასო და მაგიტომ არიდებს ხოლმე თავს, იმიტომ თორე მე ვწერ ხოლმე კიდე ცალკე იმის იქით და კი მაქვს ხოლმე ის ჩანაწერები ჩემ გვერდზე მიდევს ხოლმე და ისე ხო ძალიან კარგი იქნება. ბევრჯერ რამდენჯერაც ყოფილა მამა ელისე თითქმის ჩემთან იყო, მე მგონი პირველადაც ჩემთან იყო და ერთი 10 გადაცემა კი მაქვს მასთან ერთად გაკეთებული და მადლობა ღმერთს, რომ ესეთი მოძღვრები არიან მართლა პატრიარქის გაზრდილი შვილები და საოცარი ადამიანები, რა ვიცი, ჩემთვის მათივე არსებობით რაც გაუკეთებიათ, რა ვიცი, ჩემთვის ყველაფერი ეხა თქვენ თუ ჩემში რამე კარგს ხედავთ, იცოდეთ, რომ მათი დამსახურებაა, თორე მარტო მე ვიცი რაც ვარ. აი რაც თუ რამე მოგწონთ ჩემში, არის აი ესეთი ადამიანების დამსახურება, იმიტომ რომ ირგვლივ ისეთი ხალხი იყვნენ, რომ მე ვერ გავექეცი იმას, რომ რაღაცა სიტყვაზე რაღაცა ეხა დამნაშავე და ცოდვილი ყველა ვართ, მაგრამ რომ რაღაცა ჩარჩოებში მოქცეულიყავი და ეს აი ამათი დამსახურება, იმიტომ რომ ჩვენ აი ამიტომ არის, რომ ერთმანეთი უნდა გავითვალისწინოთ ყოველთვის რა, იმიტომ რომ ვინ როგორ სად გაგზდის, ვინ რისთვის მოხდა შენ ცხოვრებაში, კაცმა არ იცის, ხო და აი ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ აი არავინ ისე არ ხდება ჩვენ ცხოვრებაში და ისე არ მოდის, რამდენი შემთხვევითი ადამიანი გონებია და ბოლოს შენი სიცოცხლე გადაურჩენია, ხო? სიტყვაზე აი დააკვირდით უბრალოდ აი ხან. ეხლა როგორ შეიძლება რომ მოგწონდეს, მაგრამ აი ადამიანი, რომელიც სიტყვაზე საავადმყოფოში ხვდები, საერთოდ უცნობი გივლის, ავარიაში რო ხვდები, პირველი რეკავს, საერთოდ უცნობი ადამიანი და იმ წამს ჩამვლელი, ხო, და მერე შენთვის რამდენად ნაცნობი ხდება ის და რამდენად წარმოიდგინე შინაური, რომ სიტყვაზე აი სადღაც რო რაღაცა მოგივა, რომ იქ ვიღაცა უცხო გეხმარება, მერე შენთვის როგორი არის, ხო? აი ესეთი რაღაცა, აი ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ, რომ აი ჩვენ ერთმანეთს ვართ გაჩენილი. ზარი არის ეთერში, გისმენთ? ალო. გისმენთ? გიორგი, გამარჯობა გახსოვთ. გამარჯობათ. ვენაცვალე შენ გავგრძნო. შემოგევლე, ძალიან დიდი. ვენაცვალე ჯიგარში რა. დიდი ჩემო ქრისტიანო ქართულო. შემოგევლე. ვენაცვალე სულში და გულში მიყვარხარ ზურა. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობათ. აი ესეთი კაი ზარები არის, რომ ადამიანს აცოცხლებს რა და აი უამრავი ადამიანი არის ისეთი, რომელიც ამ ყველაფერს იმაშვება და კიდე მადლობა კიდევ ერთხელ მინდა, რომ აი ჩვენ რა უნდა გვახსოვდეს რა, აი აქ ბევრს უმუშავია ამ ტელევიზიაში და რაღაცა და წასულან და არავის არ უხსენებია თუ სტარტი ან რაღაცა საიდან დაიწყო რა და არ არის ეს სწორი. აი სწორი რა არის ის მე რო ვიქნები სულ, მაგრამ რო რაღაცა და სხვაგან რო წახვალ და ის რო გახსოვს, რო რომელი გორიდან მოდიხარ, ხო? ვინ გიტვირთა პირველი, ვინ იმას ქნა. აი ეს არის მთავარი ქრისტიანობა და ეს არის ადამიანობა, დამნახველობა. დამნახავი ადამიანი მერე წარმატებული შეიძლება გახდეს, მაგრამ ის წარმატება იქნება მოჩვენებითი, რომელიც საბოლოო ჯამში დაენგრევა ისე, რომ როგორც არაფერი. აი ამიტომ მადლობა იმ ყველა ადამიანს, ვინც ზრუნავს იმისათვის, რომ ჩვენ ეთერში გავიდეთ. ესე გისმენთ? გისმენთ? ალო. გისმენთ? ქალბატონო. გიორგი, გამარჯობა. გამარჯობათ. საერთოდ პირველად რეკავ თქვენ არ ხარ. მართლა. მე ვარ 83 წლის ქალბატონი. დიდი მადლობა. ყოველთვის უყურებ თქვენს გადაცემას. უღრმესი მადლობა. გიორგი, ძალიან მაინტერესებს შენი ცხოვრება, შენი ისტორია. ძალიან იქნება მოყვე ტელევიზორში, ვინ ყავს. მადლობა ძალიან დიდი, უღრმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ბედნიერებას გისურვებთ ყველაფერ კარგს. ეს რო გადმოვფინო, ჩემი ცხოვრება 40 წელი მიცხოვრია და ალბათ ერთი 5 საათი არ მეყოფა და რა ვიცი, ნელ-ნელა შიგადაშიგ რაღაცნაირად გაგაცნობთ თავს აუცილებლად, უბრალოდ ეხა ამაზე რო დავიწყოთ, უბრალოდ მე თქვენ მყევხართ ყველაზე მთავარი ძალა და მართლა აი ეს არის, რა ვიცი, თითო ერთი ზარი რო შემოვა, ისიც მაცოცხლებს ხოლმე და დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ხა რამდენი არიან, რამდენი ჯერ უწმინდესმა რამდენი ადამიანი დამიტოვა, ხო, ის სასულიერო პირები, ის ადამიანები, ის მრევლი. იყო მერე აი ჩვენთან იყო აუცილებლად მინდა რომ გავიხსენო, მეუფე სერაფიმე, ის დიდი ადამიანები, მამა იოსებ ბურჯანაძე იყო და დანარჩენი ბევრი კიდე მამა თეიმურაზ ქორიძე, უამრავი ადამიანი, რომლებმაც ძალიან ბევრი მეგობარი შემძინა, ძალიან ბევრი ადამიანი და აი აქ არის ზუსტად სიცოცხლე. ხა მე რო ის არ მყოლოდა, იმას ის არ მყოლოდა, იქ რაღაცა სიტყვაზე რო არ გამოეგზავნა ღმერთს ეს ადამიანები, ჩვენ ხო ესე არ შევიკრიბებოდით, ხო? და გეხვეწებით, აი იცოდეთ, რომ აი ზუსტად აი რაღაცა რო გიჭირს, ხო? აი ნებისმიერი, აი სადაც არ უნდა იყო, ხო? დააკვირდით, თქვენიანი იმ წამს იქვე არ არის. აი ღმერთი ამით რას განახებს ხო? აი სადაც პრობლემა შემექმნა იქ საავადმყოფოში მოხვდი თუ ნებისმიერ ადგილას, ხო? ჩემიანი კი ვერ ვნახე ვიღაცა უცხო მეხმარება. ეს რას ნიშნავს, რომ იცით, რომ ის უცხოც შენთვის უცხო არ არის რეალურად იმ მომენტში, როცა დაგჭირდა, ის უცხო დაგეხმარა. ხო? რომელიც შეიძლება რაღაცა ინტერესის გამო სადღაც იქამდე შენი მტერი გამხდარიყო და მტრობა ჩამოგყალიბებოდათ, ხო, სიტყვაზე რომელთანაც ზარი არის ეთერში, გისმენთ? გისმენთ? გაითიშა სამწუხაროდ. ჩვენთან ეგრე ხდება ხოლმე, იცით რა არის თქვენ, აი ხა ჩვენ ხშირად ბევრი აი ხა ადამიანები ხა წეღანაც ვფიქრობდი, რომ მორწმუნეობა არის დიდი პასუხისმგებლობა რა, იმიტომ რომ აცნობიერებ და ითავისებ იმ ყველა ტკივილს, ჯერ შავს ხედავ და თეთრის განარჩევ. არამორწმუნეს იმიტომ უჭირს, იმიტომ აქვს პრობლემები და ამ პრობლემებს იმიტომ ვერ ხედავს, რომ გარჩევა უჭირს ამ ყველაფრის და აი მორწმუნეება, აი მარტო ეკლესია. იმიტომ არის საჭირო, რომ ჩვენ თეთრი შავისაგან გავარჩიოთ, თან ჩვენი თავი დაგვანახოს. აი, ჩვენ თავს რო შევიცნობთ, ამაზე მაგარი არაფერი არ არის, ხო? და თან რო გვეხსომება, რომ სიკვდილი არსებობს, წარმოიდგინეთ. რო სიკვდილი რო გეხსომება, მერე არ ჩაებღაუჭებ იმ ყველაფერს, რის გამოც სხვა ადამიანებს კარგავ. აი ეგ არის ყველაზე მთავარი, რომ როცა შენ გახსოვს, რომ ხვალე ეს ყველაფერი, რის გამოც მე შენ გინდურებ, ხო, ჩემი აღარ იქნება. მე შეიძლება აღარ მეკუთვნოდეს, იმიტომ რომ მეც როგორც ყველა არავინ არ შემორჩა ამ ქვეყანას, გარდავიცვლები და მერე თან რა არის, იცი, რომ სიკეთე გიადვილდება. აი ვიღაცა რომ მოვა, ხო, რო გაქვს საშუალება, ხო, კი არ მოუჭერ, რომ მუდმივად რო გონია გაქვს. იცი, რომ შენ როდესღაც მოკვდები და ამას გასცემ. წარმოიდგინეთ, მერე თან რა არის, იცით, აი არც ავლადიდებას აგროვებ, ეხლა ძირითადად ავლადიდებას ვინც აგროვებს, იმას უჭირს გარდაცვალება და იმას უჭირს მორწმუნედ ყოფნა, იმიტომ რომ მორწმუნეობა და ეს ორი რაღაცა ვერ თავსდება ხოლმე. ძალიან ძნელია, რომ ეს ორი რაღაცა ერთმანეთთან შეათავსო. ზარი არის ეთერში, თუ შეიძლება გისმენთ? გიორგი. გამარჯობათ. გამარჯობა. ჩემო სიცოცხლე. როგორ ხარ? კარგად, როგორ ბრძანდებით? მე ძმა დიდხანს გაცოცხლო. ჩემო შვილო. გენაცალეთ. ეს ციცოსთან ერთად ცეცხლი რომ მოქონდათა. დიახ. გენაცვალე, ნათელვა. კოცნი გეფერებ. დიდი მადლობა ქალბატონო. ღვთისმშობლის მადლი. დიახ. არ მოგაშოროს ღმერთმა. უღრმესი მადლობა გენაცვალეთ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა ღმერთმა გაგახაროთ და აი უბრალოდ ეს მარტო რას ნიშნავს, რომ ესე რაღაცა ის სტიმულს გაძლევთ. ეხლა აი ზოგი ამბობს, რომ ადამიანს არ ჭირდება ან რაღაცა თანადგომა, ან რაღაცა რატო, რომ ჭირდება თანადგომა აუცილებლად თან თქვენგან, იმიტომ რომ როცა რაღაცას აკეთებ, ძალიან კარგი არის, როცა ადამიანები არიან და გეუნებიან, რომ შენ რასაც აკეთებ, ჩვენთვის მნიშვნელოვანია და გააგრძელე. ეხლა როგორია ნებისმიერ სპორტსმენს რო უთხრა, რომ შენ რო სპორტში გამოხვალ, ის ჩემთვის არაფერი არ არის, ის ხო ვარჯიშს შეწყვიტავს, ხო? თუ იმოქმედებს, ხო და პირიქით რო ეტყვი, აი მიდი, წინ წადი რაღაცა, ხო? ეს არის თორე ეს უკვე შენზე აღარ უნდა მიიღო, იმიტომ რომ რაც რა თქმა უნდა კაი რაც კეთდება, ხო? ჩემგან სიტყვაზე ის იქიდან კეთდება, რომ ღმერთის ხელი არის აქ და ღმერთი აკეთებს ამ ყველაფერს და რაც ცუდი კეთდება, რა თქმა უნდა, ეს მე ვარ და ჩემ თავს უშავებ ხოლმე პირველ რიგში და ის ცოდვები, რა თქმა უნდა, ჩემი არის, მაგრამ ისაც კარგი ხდება აუცილებლად იმას ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ შენ არ აკეთებ რა, ეს ისა რა ქვია, იმაზეა შედარებული, ვირით რო შედიოდაო მაცხოვარიო და ამ იმებს ყველაფერს ხო უფენდნენ იქ რაც ხელში მოყვათ რა, ჩვენთან ბზა არის ხო მიღებული ამ ბზებს, იმას რაღაცა პალმის ტოებს, რაღაცა ყველაფერს სიტყვაზე და ერთი მამა ამბობს, რომ აი ამ დიდებასო რო აქებდენო და იმას შვებოდენო, თაყვანს ცემდენო, ვირს რო დაეჯერებინაო, რომ ეს მე მეკუთვნისო. აი ეგეთი რაღაცა ადამიანმა არ უნდა დაიჯეროს ის რაც ჩვენი არ არის, ხო? იმიტომ რომ არა ღმერთი ზუსტად იგივე ჩვეულებრივად მეც თქვენაირი ადამიანი ვარ და შეიძლება გარკვეულ მომენტებში თქვენზე 1000 ჯერ სუსტი ადამიანი ვარ, დარწმუნებული ვარ. იმიტომ რომ ყოფილა ის შემთხვევები და მე ვერ გადამიტანია და ვიღაც ადამიანი რომელიც შემეძლო საერთოდ მეგონა რომ საერთოდ ვერ გადაიტანდა, იმას 10 ჯერ ღირსეულად გადაუტანია ის მომენტი, ხო? ეს არის უბრალოდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ის ადამიანები, რომელიც შენს უკან დგანან, ის სტიმული, ხო? აბა რას ვაქებ ამ ტელევიზიაში სიტყვაზე, რომ ის ადამიანები ყველანაირად ხელი შემიწყეს 2008 წლის ომიდან, მერე შემომთავაზეს ამ გადაცემის წაყვანა და აი ერთ ეპიზოდს მოვყვები რა, როგორ შეიცვალა შემდგომ. ამ გადაცემის წაყვანა შემომთავაზეს, ომში მაშინ დავდიოდი ხოლმე, ეს საპატრიარქოს ისინი დადიოდა ხოლმე და დახმარება, ჩვენი პატრიარქი ხო არ ტოვებდა იქაურობას, ყველა მიატოვა, მაგრამ ეს ადამიანი სასულიერო პირებთან ერთად ეს აიმაშებოდა და მერე შემხვდა ირმა, მაგას როგორ დავივიწყებ, ცხოვრებაში არ დავივიწყებ და ისე მოხვდა ჩვენი მაშინ არ იყო ტელევიზიის საშუალება, ინტერნეტ ტელევიზია იყო და რადიო იყო ერთად და აი ამ ორი იმის ის იყო, რა ქვია, შერწყმა ერთად, შემდგომ რო ჩამოყალიბდა ეს ტელევიზია და მაშინ შემხვდა ჩვენთან წაიყვანეო და მე პატრიარქმა ამის ნება მომცა. მაშინ მართლა არ ვიცოდი, რომ ეს გადაცემა ამდენ ხანს გაძლევდა, ეს არ ვიცოდი, თან წარმოიდგინეთ ერთი 18 წელია გასული იმის შემდგომ და თან კიდე ესეთ იმას მოიტანდა, იმიტომ რომ არ შეიძლება არ ვთქვა, თუ ვინმე არის ღირსეული ჩვენი გარდაცვლილები, ვინმეს ისტორია რაღაცა, აი ამ გადაცემა აქ არის მამა აკაკი ჯერ მარტო რადღირს, მამა აკაკი მელიქიძედან მოყოლებული რამდენი სასულიერო პირის. ისტორია შემორჩა, რომელი ისტორიიდან გამომდინარეც ხალხი მეუბნებია, რომ გაგვიცოცხლეო, რომ ამ გადაცემებს უყურებთო რა. და ძალიან დიდი მადლობა ამ დაფასებისათვის, იმისათვის, რომ ეს კამერები და ეს ის რო არ იყოს, ამ არქივს, მართლა აი ყველაზე საოცნებო არქივს ვერავინ ვერ შემოინახავდა და მადლობის მეტი რა მეთქმის და ესე გაგრძელდა უბრალოდ წარმოიდგინეთ უკვე რამდენი ხანი გავიდა 2008 წლიდან და მადლობა ღმერთს, ხო იცით ღმერთმა იცის ვინ სად მოახვედრო, საერთოდ არ მიფიქრია ესე იმათ მე რომ აი ესე გაგრძელდებოდა ამდენი წელი რაღაცა გადაცემამ რაღაცა ამდენ დროს გაუძლოს, მე არ ვიცი და სხვათა შორის მადლობა ღმერთს ამისათვის, იმიტომ რომ იცით რისთვის, რომ სტიმული არის ეს გადაცემა ბევრი ადამიანისათვის და პირველ რიგში ჩემთვის, რომ იმ ბევრმა ადამიანმა გაიხაროს და ვირითი ცხონდება და ვირითი რა სიკეთეს მოიტანს კაცმა არ იცის და ალბათ ესეა დაგეგმილი და ჩვენ აქ ვართ, ზარი არის ეთერში, გისმენთ? ალო. გისმენთ? გიორგი საღამო მშვიდობისა. გამარჯობათ. მე მერიკო ურუშაძის მამა ვარ. გაიხარეთ, ჩემი კლასელი. ძალიან მსიამოვნებს, აი თქვენი საუბარი, ისე მსიამოვნებს, აი მალამოსავით ედება გულზე თქვენი საუბარი რა ღმერთმა ჯანი მოგწეს. წისვლა და სიკეთე და სიხარული სულ რა. უღრმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ეხ ჩემს უძვირფასესი ხალხი არიან ის მის დასთან კიდევ მეგობრობ და ამ ადამიანებთან რაღაც საოცრება არის. ამ ჩემი მეგობარი იყო, რომელიც ერთ-ერთი პირველი რაღაც ხო იცით ბავშვობაში რო რაღაცა ხდება ხოლმე და ყოველთვის გამახსოვრდება, რომელიც გარდაიცვალა და დღესაც კი მახსოვს მისი ლამაზი სახე და საფლავზე ხოლმე საბურთალოზე აუცილებლად სულ ყოველთვის მივდივარ ხოლმე იქ და მადლობა ამისათვის, რაღაცა ეს მოულოდნელი იყო თან სიხარული და თან ცრემლნაველი ნარევი სიხარულიც არის, იმიტომ წარმოიდგინეთ ხა 20 წელი რო არის გასული და 30, მადლობა, ძალიან დიდი მადლობა აი ამ ზარისთვის, რომ ესე რაღაცნაირად, მაგრამ იმოქმედა ეხა ესეთი დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა და ყველაზე მაგარი რაც მოხდა, რომ ხშირად ხოლმე წარმოიდგინეთ, ვანახებდით ხოლმე უწმინდესიც ნახულობდა ხოლმე დილას 7 საათზე ლოცვას რო რჩებოდა ხოლმე, რადიოს რთავდა ხოლმე და აქ წარმოიდგინეთ სულ დილით გადიოდა ხოლმე ჩემი გადაცემი და ბევრჯერ მოусმენია წარმოიდგინეთ და უნახია და ეს ეხა წარმოიდგინეთ ეს ჩემთვის ეხა რამხელა სიხარული იყო, რომ უწმინდეს ჩემი ფილმები მიმქონდა ხოლმე წარმოიდგინეთ და ესე ვანახებდი ხოლმე ერთხელ როგორ მახსოვს 40 წუთი თითქმის მუხლებზე ვიდექი და ესე მეჭირა ჩემი პატარა ტელეფონი და ამაში უყურებდა რა. ხო და ყველაფერს აი როგორ დეტალებს აქცევდა, იცით ყურადღებას ეს ვინ, აი ყველაფერი აინტერესებდა, წარმოიდგინე ისეთი რაც მისთვის მნიშვნელოვანი იყო, აი ელემენტარული ბერს ან ვინმეს რო გადავიღებდი, ხო? აი ეს მამაო რომელ მონასტერშია, ეს რომელი ის არის და წარმოიდგინეთ, რომ იმდენად ის იყო და რამხელა სტიმული იყო უბრალოდ, რომ რაღაცნაირად როგორ გადაარჩინა მართლა საქართველო და როგორ ატარა, ხო, ღვთისმშობელთან ერთად, რა თქმა უნდა და მადლობა ჩვენ პატრიარქს, პირველ რიგში პატრიარქს ვუხდი დიდ მადლობას, რომ შეძლო და აი ეს ყველაფერი, აი ამხელა ტკივილი და აი ამხელა მიუხედავად ყველაფრის ფასად გადაიტანა, აი წარმოიდგინეთ ხა როგორია მისი ღვაწლი, როცა იცი თან ამ გავეშებულ სამყაროში როგორი რთულია, ხო? და როგორ გაუძლო ამ ყველაფერს უბრალოდ და რამხელა ძალისხმევა ჭირდებოდა ხა ნებისმიერ სფეროში რო წასულიყო, ეს ისეთი დიდი ადამიანი იყო და დიდი მადლის მქონე. ნებისმიერ სფეროს გაამდიდრებდა, წარმოიდგინეთ და აი რა გააკეთა, რომ რა შეძლო, წარმოიდგინეთ, რომ მოვიდა 10 და 15 სასულიერო პირი იყო რა და დღეს რა ხდება ნახეთ საქართველოს ეკლესიაში, რომ 3000 და 5000-მდე, ნუ სასულიერო პირია და ნუ ხარისხში არის, ნუ სამამდე არიან ხარისხ 3000-მდე სასულიერო პირი იყოს, რომელიც ხარისხშია, ნუ დანარჩენი ბერ-მონაზვნობა, წარმოიდგინეთ კიდე რამდენი არიან, ხო? და ამდენი ეკლესიები აღადგინა, ხო? და ამხელა სიკეთე გააკეთა, რომ ჩემი მშობლების თაობამ, წარმოიდგინეთ, სახლის კურთხევა კი არა, მამაო ჩვენო არ იცოდა და საერთოდ სახარებაზე და იმაზე ზედმეტი იყო ლაპარაკი და დღეს ყველა სახლში წარმოიდგინეთ, ამდენი აუარებელი სიწმინდე დევს, ამდენი ხატი, ყველამ, აი წარმოიდგინეთ, აი ცხოვრებაში არ მეგონა, რომ ოჯახის წევრი მეორე ოჯახის წევრს, აუ, კაი რა, ეხლა ისა რო ქვე დავჯდე და საჭმლის წინ სამადლობელი ლოცვა ვთქვა შემდგომ და იქამდე მამაო ჩვენო და აი წარმოიდგინეთ, სად არის ადამიანი მისული, რომ წარმოიდგინეთ, ისეთი რაღაცა გააკეთა, რომ დღეს უბრალოდ ნებისმიერ კვებით ობიექტში რო გაიაროთ, ყველგან არის სამარხო მენიოები. ეს რას ნიშნავს, იცით, რომ იმ ადამიანებმა იციან, რომ. ისინი ხო გამოწვევას პასუხობენ, ხო, რამდენი მომხმარებელი და რამდენი ადამიანი მარხულობს, რამდენი ადამიანი დღეს ეს მარხვა და ის რა არის, რომ ღმერთს უახლოვდება, ხო, ამ ყველაფერი, აი როგორი ის არის, ხო, საოცრება და ეს ჩვენმა პატრიარქმა გააკეთა, თორე ჩემ ბავშვობაშიც კი მარხვა რა იყო, მე რა ვიცი, ჩემ კლასელებისგან და იმისგან, ძირითადად არც ვიცოდი, ერთ დღეს ტიქაროსანი ვიყავი, ძალიან პატარა ვიყავი და ვიღაცამ დამინახა ეკლესიაში, ძალიან პატარა ვიყავი, მაშინ ტიქაროსანი ვიყავი და ისაო რა ქვია, ვერ მიხვდნენ რა ვიყავი და მერე ეკლესიაში ვიფიქრეს რომ მღვდელი ვარ, რომ წარმოგიდგენთ რა პერიოდი იყო და რა დრო გამოიარა და დღეს როგორი ის არის, რომ ყველას ეკლესიაში უნდა და ყველას ის უნდა, რომ რაღაცნაირად მეორე ადამიანი დაფასდეს. ადრეც იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ დღეს აი სხვანაირად ჩვენი ღმერთი გვავალდებულებს და ეს ყველაფერი რომ ვიცით, არის უწმინდესის დამსახურება, აი მეორე ადამიანის პატივისცემა. გისმენთ ზარია ეთერში. საღამო მშვიდობისა გიორგი. მე მინდა პირველ რიგში დიდი მადლობა გითხრათ აი ამ პროექტისთვის, ასეთი გადაცემისთვის, იმიტომ რომ ძალიან საჭიროა ეს, ძალიან საჭირო და განსაკუთრებით ახალგაზრდობა მინდა რომ უსმენდეს შენ მამებს, რომლებიც მოყავს და გამოდიან, მადლობა თითოეულ მათგანს მოსვლისთვის და კეთილი საუბრებისთვის. გიორგი, იცით რა მინდა შემოგთავაზოთ? აი, ჩემი იდეა, ჩემი აზრია, უბრალოდ გეტყვით და იქნებ მისაღები იყოს. მე ახლა ასე გამზადებული, რო გითხრათ, აი ზუსტი რეცეპტი არა, მაგრამ აი იდეაში თუ კი არის შესაძლებელი, რომ მშობლები, რომლებსაც შვილები ან ბებიები, მე მაგალითად ბებია ვარ და ძალიან მინდა, რომ სკოლაში და უმაღლეს სასწავლებლებშიც, არ ვიცი როგორი ფორმით, მაგრამ რა დაერქმევა ამას, მაგრამ მინდა რომ სასულიერო სწავლება აუცილებლად შემოვიდეს. აი ჩვენ რო შევკრიბოთ ჩვენი ხმა, ანუ მოთხოვნილებასავით აი ესეთი რაღაცა და შემდეგ მივაწოდოთ განათლების სამინისტროს. მე მგონი რაღაცას იწყებენ, ხო, რაღაცა. ანუ ჩვენი ხმა, ჩვენი ის მივაწვდინოთ განათლების სამინისტროს თქვენი საშუალებით, რომ იფიქრონ აუცილებლად. მე ვიცი რომ რაღაცა პილოტური გეგმები არის რაღაცა ზოგიერთ სკოლაში. არა, ასე არა. ეს უნდა იყოს სავალდებულო ყველა სკოლისთვის და უმაღლეს სასწავლებელში ძალიან კარგი იქნება ეს თუ გაკეთდება. იმიტომ აი ვინმე მითხრას, ამიხსნას, რას დაუშლის ეს ვინმეს ხელს, 10 მცნება თუ ეცოდინება ბავშვს ბავშვობიდან. ბოროტს შეუშლის ხელს, ყველაზე ისეც, რომელიც ეწინააღმდეგება ადამიანის კარგად აღზრდას და რა თქმა უნდა, ჯერ ის რომ სიტყვაზე ის სინდისი რო აიწევს, რასაც ეკლესია წევს ადამიანში, ხო? შემდგომ ნაკლები დანაშაული იქნება, ნაკლები პრობლემა იქნება, ნაკლები უყურადღებობა იქნება, იმიტომ რომ ეკლესია რას გვასწავლის? ყურადღებას. ყურადიღე, ჩემი, აი ყველაფერს რო თავი დაანებო, აი ნახეთ თქვენ დააკვირდით, უბრალოდ აი ქუჩაში იქნება თუ სადაც არ უნდა იყოს, ხო? სადმე სტრუქტურა იქნება თუ ნებისმიერი ის ვინ გეხმარება, რომ შეხედავ ეკლესიური ადამიანი, რომელსაც ღმერთი მას ავალდებულებს, რომ შენ გემსახუროს, შენ თანაგიგრძნოს ან ასე შემდეგ, ხო, დააკვირდით, 90% არის ეკლესიური ადამიანი ან მომავალი, რომელსაც ღმერთი წამს, ხო? მე არ მინახავს ჯერ ეხა ადამიანი, რომელიც სიტყვაზე ღმერთი არ წამს, რომელსაც და სიტყვაზე ვიღაცებს ვაიმე დედა ისე გადაყვეს, რომ რაღაცა ის ღვთის გულისათვის, ხო, ყველაფერს აკეთებ, ხო? უცხოს, ხო? ეხა რაღაცა შეიძლება ღმერთი არ წამს და ნუ თავის ოჯახის წევრებს რაღაცა შეიძლება რაღაცნაირად ისა დაეხმაროს, მაგრამ ღვთიური ადამიანი სხვანაირი არის, ის სხვანაირად მოაქვს ის ყველაფერი და სხვანაირად გეხმარება და ამიტომ გირჩევთ, რომ აი ყველაფერი ღმერთით აკეთოთ რა, იმიტომ რომ რაღაცა ხო იცით, ვინც უნდა მოაგროვოთ იქ, სადაც საჭირო არის და სადაც ის ჩვენი მომავალი გველოდება. აი ამის მეტი არაფერი არ დაგვრჩება და ვისაც გონია რომ რაღაცას ჩავეჭიდებით და სხვას თუ არ დავეხმარეთ, ამ ყველაფერს შევინარჩუნებთ, ძალიან ვცდებით და იქ შენარჩუნება, აი ყველაზე დიდი შენარჩუნება შენი ქონების ან რაღაცა რო გაბადია, ხო? არის ის, როცა შენ გასცემ ისე, რომ। ზეცა ხარობს. აი ეს არის ყველაზე მაგარი შენარჩუნება, იმიტომ რომ როცა წახვალ, თან მარტო იმ ქონებას წაიღებ, რომელსაც გასცემ გაჭირვებულზე, ან ვისაც ჭირდება მასზე და აი მადლობა ყველა იმ ადამიანს, უდიდესი მაგალითები არიან ჩემთან, ეხლა მოძღვრები რომ მოდიან, წეღან მამა ალექსანდრე ბოლქვაძე და ისინი პატრიარქი აგერ სასწაული ხალხი არიან, აი ადამიანებს როგორ ეხმარებიან, როგორ გვერდში უდგან, ან უბრალოდ არ ვიცი, ეს აი მართლა ზეციური ადამიანები და ჩვენი პატრიარქი ხო საერთოდ რეებს აკეთებდა ადამიანების გამო. გისმენთ, ზარია ეთერში. გისმენთ? ალო. გისმენთ. ვაი გინაცოლე გიო, პირველად რეკავ შენთან დედი. გულში გიხუტებ, სულში ისეთი თბილი და ტკბილი ხარ ბებო. დიდი მადლობა. მე ვარ დიდი ბებო დედა და ორი ჩემი ასაკის მისული იყავი დედა. შემოგევთ. რამდენი წლის ბრძანდებით? რამდენი წლის ბრძანდები? გეფერები ეკრანზე, გეფერები. შემოგევთ. ბატონო? რამდენი წლის ბრძანდებით? 76. ძალიან მაგარი ხარ, ძალიან. 76 დედა. შემოგევლეთ. ეგ რა არის? ეგ ასაკი. ძალიან თბილი. ეგ ასაკი მარტო ციფრებად უნდა აქციოთ. ეკრანზე. შემოგევლეთ თქვენ, დიდი მადლობა. აი თქვენაირი ადამიანები არასოდეს ასაკი ვერასოდეს ვერ მოერევათ და უბრალოდ თქვენაირ ადამიანებში ციფრი იქნება მარტო ასაკი და მეტი არაფერი, იმიტომ რომ თქვენ რა რომელი ადამიანები ხართ, იცი, რომელიც სიყვარულით ცხოვრობთ რა და აი ესეთი ტკბილები რო ხართ, ხო? აი ზუსტად ეგ არის, რომ აი ესე უნდა ვიცხოვროთ, რომ ის ასაკი ციფრები იყოს, რა მნიშვნელობა აქვს მე 60 წლის ვიქნები თუ 30 წლის, ხო? ის ადამიანი უნდა იყოს მნიშვნელოვანი, ხო? ან 60, აი ზოგჯერ ამბობენ ხოლმე, რომ კაი რა ბიჭო, ნუ მიაქცევ ყურადღებას რაღაც. რატო ასაკს რა მნიშვნელობა აქვს? შენ კარგი უნდა იყო, ყველა ასაკს თავისებური ხიბლი აქვს და თავისებური ისა აქვს, ხო? მით უმეტეს თან ეხა აი ამ ასაკის რო ხარ, ხო? დიდი მადლობა ადამიანებო, რომლებიც ხართ მართლა იმისათვის გავჩნდით, რომ აი მარტო საქართველოში თუ მოხდება, აი ისე მწყდება ხოლმე, აი ხანდახან ხოლმე, აი მარტო ქართველი დედა თუ იზამს მაგას, რომ ისევე შვილის გამო წავა და ემიგრაციაში თავის ტკივილთან ერთად იცხოვრებს, რომ თავისი ოჯახის წევრები კარგად იყვნენ. ბევრს უკვირს ხოლმე, რომ აი სიტყვაზე ეს როგორ, აი ზუსტად ეგ არის, რომ აი ყველაზე გასაკვირი, აი მე არსად არ მინახია უცხოეთში და იმაში, რომ ვიღაცას 4 შვილი ყავს, 5 შვილი ყავს და აი ამათი ბედნიერების გამო, წარმოგიდგენ ხა რამხელა ტკივილს ეგუება იქ ადამიანი სადღაც უცხოდ მიდის, შეიძლება ენა არაფერი პროფესია არ გააჩნდეს მსგავსი იქ რაც უნდა იმუშაოს მისა, მაგრამ მაინც აკეთებს. აი ეს არის საქართველო, დედაც და მამაც ისეთი ადამიანები და თქვენზე დგას ეს საქართველო, თქვენ რაც გაუკეთეთ საქართველოს ემიგრაციაში ყოფნმა ქართველებმა, ხო? არც ერთ ხელისუფლებას არ გაუკეთებია და ვერც ერთ ადამიანი ვერ გააკეთებს მაგას და დიდი მადლობა კიდე აქედან ქედს ვეხლით თქვენ წინაშე, თქვენი ტკივილის წინაშე, ის რაც გტკივათ თქვენ რომ რამხელა ყველაზე დიდი ჯვარცმა ის არის შენთვის საყვარელი ადამიანისგან რომ შორს ხარ, ხო? მადლობა ძალიან დიდი. ზარი არის კიდევ ეთერში, გისმენთ? გიორგი საყვარელო, გიორგი! გაიხარეთ. ძალიან მიყვარხარ. უღრმესი მადლობა. ყოველ საღამოს გელოდები. დიდი მადლობა. მღვიმე შენი გიორგი ღმერთმა დაგლოცოს. იმ საყვარელ მამაო ერთად. მამა სახელი არ იცის, სუბატაშვილიც მოიწვიე ზოგჯერ. ლუკას, არა, სულ ხშირად არის ხოლმე. მე მყავს სადღაც 30 მოძღვარი არის, რომელიც უბრალოდ თავისი იქიდან გამომდინარე. გიორგი. დიდი მადლობა. ერთადერთი რომ მშვიდები შენი გადაცემა ბებია გენაცვალე. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. აი ესეთ თქვენაირ ხალხზე დგას სხვა ადამიანიც დარწმუნებული ვარ და ყველა დავაფასოთ ერთმანეთი რაც მთავარია და არ გამოგვეპაროს. აი ძალიან ყველაზე სიფრთხილე მანდ არის საჭირო, რომ არ გამოგვეპაროს, იმიტომ რომ ღმერთი ვიღაცას შეიძლება გამოგიგზავნის, იმას სხვაც დაეხმარება, სხვაც თანაუგრძნობს. აი ჩვენ გულს ყველა ადამიანი უნდა შეეხოს და აი მაშინ ხარ დიდი რა, მაშინ ხარ იმ სიმაღლეზე, რომ შენთვის ამ ცხოვრებისეული, აი რაღაცა მატერიალური პრობლემა იქნება თუ რაღაცა მეორე და მესამე ხარისხოვანია, იმიტომ რომ ღმერთი ყველაფერს რაღაცნაირად გილაგებს, იმიტომ რომ შენთვის მნიშვნელოვანი არის უფრო მეტი, უფრო მაღალ თამასაზე და სიმაღლეზე ხარ და დიდი მადლობა, აი მართლა გეუბნებით, ხანდახან შეიძლება არაფერი არ გამაჩნდა, მაგრამ იმხელა სიკეთე გამიკეთებია ჩემი თანადგომით, ან თუნდაც იმით, რომ სიტყვაზე ვიღაცის ტკივილი. გულთან მიმიტანია, ხო, რომ ვერავინ ეგრე შეიძლება ვერ დახმარებოდა და ან მეც რო მატერიალურად ან რაღაცით დავხმარებოდი, მაგაზე მეტი გამიკეთებია, საერთოდ არაფრით, იმიტომ რომ რაღაცა მიგვძნია და მას უგრძნია, რომ მარტო არ არის სხვა ადამიანს და ეს არის მთავარი და როცა ადამიანი შენგან ამ დახმარებას გრძნობს, მაშინ აი მართლა ღმერთის როლს ასრულებ, აბა ღმერთის საქმე ხო ეგ არის, რომ აქ ადამიანებს თანა უგრძნოს და დაეხმაროს და შენ როცა ამ მოვალეობას ასრულებ, აი ღმერთი ხარობს შენი და იმ შვილობით, როცა ხარ ღმერთის შვილი და ამართლებ თან მის იმედებს და ამაზე მაგარი არაფერი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა დროებითი ელჩები ვართ ამ ქვეყნად გამოგზავნილი, რომლებიც აუცილებლად ისე უკან უნდათ გაგვიწვიონ სამწუხაროდ ჩვენ და აქ ვერ დავრჩებით და გაგვიწვევენ ისე, როგორც ელჩი მიდის თავისი ქვეყნიდან სხვა ქვეყანაში წარმომადგენლად და შემდგომ უკან რო ბრუნდება, ხო იცი და ან შესაქებს მიიღებს, რომ აი შენ როგორ კარგად იმოღვაწევე იმ ქვეყნად, ან პირიქით ეტყვია, რომ შენ ვერ წარმართე ისე საქმე, როგორც ჩვენ გვინდოდა. აი ეგეთი მომენტია, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ამ ქვეყნად ვართ დგმურები, ჩვეულებრივი და ელჩები გამოგზავნილი და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის ყველაფერი, რომ უკან რო დავბრუნდებით, ღმერთმა გვითხრას, რომ შენ შედეგი და შენ ჩემი შვილობა ღირსეულად გაამართლე და შენც რო იტყვი მერე, რომ აი ქვეყნად სიცოცხლე ღირდა, აი ესე უნდა გავაკეთოთ რა და დიდი მადლობა და ამის საშუალებას კიდე გვაძლევს ის ეკლესია და ის პირობები, რაც შექმნა ჩვენმა პატრიარქმა, რომ რაღაცნაირად აი ჩავეჭიდოთ რა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანები შეიძლება უნაკლო არავინ არ არის, არც მე და არც ჩვენ არავინ, აბსოლუტურად ყველანი ვართ ცოდვილები, ყველანი ვართ ამ ტკივილში დაბადებული და ეს იქნება. ჩვენ ვიბადებით, იბადება პრობლემა. აი მთავარია რომ აი ის პრობლემას როგორ მოვერევით და როგორ ღირსეულად ყველაფერს გადავიტანთ და მერე შემდგომ როგორ ვცხონდებით, ხო და აი ეს ყველაფერი უნდა იმას ვქნათ, იმიტომ რომ ადამიანი იბადება და აი ეს გარდაუვალია, ყველამ იცოდეთ, რომ ადამიანი პრობლემებთან ერთად იბადება და ეს პრობლემები შემდგომ უბრალოდ ან უნდა დაძლიო და ან უნდა გაუძლო იმ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩვენ უფრო მეტი გველოდება. ამით უნდა გადავიტანოთ და ან კიდე უნდა პრობლემებს უნდა ჩაყვე და ამას თუ ჩაყვევი, შემდგომ შეიძლება დიდად ვერ იმასქნა, ვერ ამოხვიდე, უბრალოდ ზოგს დრო არა აქვს, წარმოგიდგენთ, პრობლემებიდან გადამკიდე, ზოგი თვეობით და წლობით ეკლესიაში არ მისულა. წარმოგიდგენთ, იმ პრობლემას, ვინც გიგვარებს ის ღმერთი, მას არ აკითხავ, წარმოგიდგენთ და რას ეუბნები, იცი, პრობლემა მაქვსო და მაგდენსაც ვერ საზღვრავ, რომ აი ამ პრობლემას შენ თუ აქ მოხვედი, ან ეს პრობლემები ყველაფერი იმიტომ გექმნება, რომ აქ არ ხარ და აი ამ პრობლემამ თუ აქ მოგიყვანა, იმ პრობლემაზე მაღლა დგები, მერე ძალიან ბევრად და შეიძლება თქვა, რომ ღმერთო მადლობა, აი საპატიმროში განსაკუთრებით მოვიკითხავ პატიმრებს, რამდენი პატიმარი ამბობთ ეხლა, რომ ღმერთო მადლობა, მე რო აქ მოვხვდი, აქ რო არ მოხვედრილიყავი, მე დღეს შეიძლება გარდაცვლილი ყოფილიყავი ან უარეს პრობლემაში, ხო? აი ესეთი რაღაცა, მიუხედავად იმისა, რომ რამდენი ტკივილია, თუ ღმერთას მიაგენი და ღმერთამდე მიგიყვან ამ ტკივილმა, ამ ტკივილის უკან შემოbrunება, აი ბოროტმა შექმნა, იმიტომ რომ შენ გამწარდე და ამ სიმწარეში შენ უფრო სხვა რაღაცას აგნებ და აი მაშინ ხდები უკვე უფრო მაღალ თამასაზე ადიხარ, ზარი არის ეთერში. გისმენთ? გისმენთ? აი მაშინ უფრო მაღალ ზარი გაითიშა სამწუხაროდ. ხო და ასე რომ აი აუცილებლად ყოველთვის წინ წამოწიეთ მადლიერ დღეს ადამიანებს დაგვავიწყდა ჩვენ აი ერთმანეთს რომ მადლობა უთხრათ რა, იმიტომ რომ კაცმა არ იცის რა, აი ამ მადლიერებით, იმ არხვით, იმ იმით, აი ამ პატარა საქციელებით ყალიბდები შენ და ამ ყველაფერს ხო უყურებს ღმერთი და ძალიან მაგარი არის. აი ჯერ პირველ რიგში ყოველთვის მადლობა ღმერთს და მადლობა ადამიანებსაც უნდა უთხრათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრს სტიმულს აძლევს თქვენი მადლობა. დილა შეიძლება გამოხვიდე და თავი გეზარებდე, ხა ხანდახან ხშირად ყოფილა ხოლმე, ან რაღაცა საპატრულო ან რაღაც ნებისმიერი დილას კვირას მინახავს, ან აღდგომა მეორე დღეს ადამიანებს რაღაცა გააჩერებენ ან გაამწარებენ რაღაცა, ბიჭო. აი იქ არ უნდა გაუმწარო ის დღე რა, ვიღაცა ზოგი იქიდან მოდის, აქედან დააცადე შედალოცილო, ხო, შენ შეიძლება რაღაცა კი გასაგებია რომ რაღაცა ეს სამსახური იქნება თუ რაღაცა შეიქმნა, ხო? ან ნებისმიერ იმაზე ხა არ მაქვს კონკრეტულად ის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კაი ადამიანიც ხვდება, ხო, მანდ, მაგრამ აი ძირითადად რო არიან ისეთი ადამიანები, ეს აი რაღაცა. მევახშეები, ბანკირები, ისინი რაღაც აი ადამიანებს დასდევენ იქ რაღაც ბევრი სტრუქტურაა ისეთი, რომელიც ფიქრობს ადამიანს ხასიათი როგორ გაუფუჭოს, მერე ამ ხასიათის გაფუჭებულმა ადამიანმა მერე სხვა ოჯახის წევრი უნდა ანერვიულოს და რამხელა ცეფს ქმნით. წარმოიდგინე ხა ვიღაცას გაუმწარებთ შვილს, ის შვილი მიდის, დედა ხედავს რომ უხასიათოდ არის, მერე დედა ხდება ცუდად, მერე ისი და ეს სიბოროტე ჩვენ ხო არ შეგვრჩება. და რის გამო რომ ვიღაცა შეიძლება რაღაცა გადასახადი აქვს, ვიღაცა რაღაცა გააჩერე რომ უნდა ჯარიმა გამოუწერო, ვიღაცას ავტობუსში ლარი არა აქვს და ამის გამო შტრაფავ, ვიღაცას SMS-ით მოდის რომ აი ჯარიმა მოგივიდა. აი ეს არის ერთმანეთ ესეთი ქართველები ხო არ იყვნენ ადრე, ხო? რომ გადმოვიდოდნენ ერთმანეთს, როგორ იმაშობდნენ ვიღაცა მეზობლის ვიღაცა რო გეხსენებინა, სახლამდე გაცილებდნენ და თან ყვებოდნენ. დღეს უბრალოდ რაღაც ჩასაფრებული და შიში აქვთ ადამიანებს რა. იქ დამიბარეს შეიძლება ადამიანი კანკალებდეს რა და ეს არის მეტი სიყვარული, მეტი ის რომ იცით რატო რომ ჩვენც დაგვჭირდება. აი რაც არ უნდა თანამდებობა, რაც არ უნდა მთელი სამყარო რო ხელში ჩაგიგდონ, სულ რო ის გახდე რა ქვია, ნებისმიერი თანამდებობის პირი, ხო? მაინც როდესღაც ჩვენც დაგჭირდება იმ ვიღაცის დახმარება რა, აუცილებლად მოხდება ეგეთი დრო და მაშინ მიხვდები რომ რას აშავებდი შენ, რომ იმ ადამიანებს უშავებდი და რა არის, იცი, შეიძლება ადამიანი მოგიბრუნდეს და დაგეხმარება. მე რო დამიშავებს, მაგალითად, მე შემიძლია რომ დავეხმარო ისევ ხოლმე, რომ ვაგრძნობინო, რომ მე შენი მტერი არ ვარ. ანუ ყოველ შემთხვევაში ვცდილობ ხოლმე რა. მაგრამ ხო უნდა გეკუთვნოდეს. აი როცა გეკუთვნის, აი როგორი მაგარია, რომ შენთვის რო ხარ და ვიღაცა რო გეუბნება, ხომ არაფერი გიჭირს, იმიტომ რომ ვალდებულად რო თulis თავს, ხო? ესეთი რაღაცა ისე უნდა ვიცხოვროთ, რომ აი დახმარება ყველა ვარიანტში მოგვივა ვიღაცისაგან, მაგრამ რო გეკუთვნის ბრჭყალებში გეკუთვნის რა ამ შემთხვევაში და ის ხო ვიღაცა რო ამბობს, აუ კაი კაცია და ამას მოდი მე დავუდგები გვერდში, ხო? რა მაგარია, ხო? მაშინ მერე უბრალოდ რო გამოიხედებით ხოლმე და რაღაც პრობლემის ქვეშ რო ხარ და ვიღაცა ვიღაცას რო წარმოვიდგინე ჯერ ადამიანი როგორ ადამიანად აქციეს, რომ შეიძლება სხვისი პრობლემა გაიხარდეს. ეხლა ძალიან ბევრ ადამიანს რო რაღაცა პრობლემა შეექმნება, რაღაცა ზოგ თანამდებობის ზოგს რაღაცა მეორე ადამიანს როგორ შეიძლება რომ გაიხარდეს, მაგრამ წარმოვიდგინე შენ როგორი კითხვა უნდა დასვა, რომ შენ როგორ იცხოვრე, რომ კი ის იმის სისუსტეა, რომ შენ რომ მორჩი ამ სიბოროტეს, რომ უხარია, მაგრამ შენ რა ცუდი ადამიანი ხარ, რომ თავზე ხო უნდა იფიქრო, ხო? იქ მაინც რომ რა ცუდი ადამიანი ხარ, რომ ეს ცუდი შეგემთხვა და ამით ვიღაცა ხარობს. წარმოიდგინე, აი რამხელა სიბოროტეს ჩადიხარ იქაც. წარმოიდგინე, რომ იქ რო ვიღაცა წარმოიდგინე გაიხარებს შენი იმით, ხო? რომ რამდენად დაშორდება აქ ღმერთს, ხო? აი რამხელა იმას ჩადიხარ, რა ქვია, სიბოროტეს, ხო, შენი არსებობით. ასე რომ გვახსოვდეს ერთმანეთი, თუ არ შეგვიძლია ვილოცოთ მაინც, რომ ვთხოვოთ ღმერთს, რომ ამატანინე, დამათმენინე ეს, იმიტომ რომ ღმერთიც როდესღაც ჩვენ უნდა დაგვითმინოს და აგვიტანოს და ჩვენ თუ ვიღაცას ავიტანთ, ვიღაცას დავიტევთ, ხო? აი მაგ სულიერების და მაგ სიდიდის და მაგ მასშტაბის თუ ვიქნებით, ხო? აუცილებლად ჩვენც ღმერთი აუცილებლად დაგვიტევს და აუცილებლად დაგვეხმარება და თან კიდე ღირსეულად გადაგვატანებს ყველა იმ ტკივილს, რაც კი გაგვაჩნია, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ და საქართველოში ადამიანები იბადებიან და აქ გრძნობები ძალიან მაღალზეა აწეული. ისევე როგორც გამძლეობის, იმიტომ რომ ესეთი ადამიანები არ არსებობენ, საერთოდ ნებისმიერ ქვეყნის ადამიანი ვერ გაუძლებს იმას, რასაც ქართველი უძლებს. გამორიცხულია ამდენ ომებს, ამდენ ტკივილს, ამდენ წუხილს, ხო? ბავში ვარ ჯერ და ბავში რა მხრივ, რომ სამი ომი მე გადავიტანე და წარმოიდგინეთ ხა ვინც უფრო დიდ ასაკშია, რამდენი სირთულეები აქვთ, ხო, გადატანილი და ამ ყველაფერს რო გვაძლებინებს, მე არ ვიცი, აი ღვთის მადლი და ძალა და კიდე გაგვაძლებინებს, გეხვეწებით, აი გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და აი გადახედეთ თქვენს გვერდით, რომ ასაკოვანი ადამიანი არის და არ გამოგეპაროთ ყურადღება, იმიტომ რომ ერთი წამი დამიმატეთ და всё, იმიტომ რომ თქვენ რო გაჩდით, ის ხარობდა როდესღაც, თქვენზე ამყარებდა იმედებს და მომავალს და ნუ შეექმნებით მათ პრობლემად თქვენი უყურადღებობის და გამო. ერთ მოკითხვას არაფერი არ უნდა, ტელეფონებში ნუ ჩაჯდებით და ნუ ტელეფონს უფრო მეტ დროს ნუ დაუთმობთ, ვიდრე ბებიას, მამას და ასე შემდეგ, დედას და ასე შემდეგ. აუცილებლად გადახედეთ ერთმანეთს და უბრალოდ უთხარით, რომ მადლობა, რომ მე რო გავჩდი, მაშინ შენ გიხაროდა, იმიტომ რომ ჩვენ რო გავჩდით, ყველას უხაროდა, იმიტომ რომ ჩვენზე ძალიან ბევრი იმედები აქვს დამყარებული და ეს იმედები არ გაუცრუოთ. გეხვეწებით, ძალიან გთხოვთ, გაუფრთხილდით, ასაკოვნებს მით უმეტეს, აი ნებისმიერ ეგენი ყველაფერს ყურადღებას აქცევენ. ის რაც შენ გონია რომ ისე გააკეთე, ისიც მისთვის შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს. ერთი კარებში რო გამოიჯახუნებ სიტყვას და რო დაემშვიდობები, აი მანდაც შეიძლება ბედნიერი იყოს ადამიანი და ეს ყურად იღეთ ყველამ, იცოდეთ აუცილებლად, თუ ყურადღებობაზე ცუდი არაფერი არ არის. კარგად ბრძანდებოდეთ, ბედნიერებას გისურვებთ და მე გახლდით გიორგი დარასელია და მინდა რომ აუცილებლად ყველა მოგიკითხოთ გულით ის ტვირთი, რაც გადევთ. რომ ღმერთმა გაგაძლებინო და გადაგატანოთ. ურთულესი პერიოდი მოვიდა და ადამიანი ამისთვის არ იყო მზად და ამიტომ ბედნიერებას გისურვებთ, მადლობა ძალიან დიდი ამ ტელევიზიას, რომ ჩვენ ესე დროს გვითმობს, ამ ეკლესიის საათებს და მადლობა იმ ადამიანებს, ვინც ხართ, ჩემს ირგვლივ ყველას. ხვალ დაგიბრუნდებით საღამოს, მამა დავით ლონდარიძე გვეყოლება აუცილებლად სტუმრად. კარგად ბრძანდებოდეთ დროებით..